აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის შემობრძანებას სულ რაღაც ორი დღე გვაცილებს. სადღესასწაულო განწყობა საქართველოს ყველა ქალაქში და მათ შორის ტყიბულშიც მძაფრად შეიგრძნობა. აღდგომის შესახვედრად მორწმუნეები განსაკუთრებულად ემზადებიან. ცხვება, პასკა, იღებება კვერცხები. თუმცა ამ საერთო ტრადიციის გარდა სხვადასხვა ოჯახში ამ დღესასწაულზე განსხვავებულ ატრიბუტიკასაც იყენებენ. მორწმუნეთა ძირითადი ნაწილი აღდგომას ტაძარში ხვდება. ლიტურგიის შემდეგ კი ტრადიციული კვერცხითა და პასკით აღნიშნავს დღესასწაულს. აღდგომას როგორ წყობთ ხდებით ჩვენ წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში, ხამის მივდივართ, როცა იწყება უკვე წირვა. შემდეგ ყველა ოჯახებში მეგობრებთან ერთად აღდგომას როგორ წყობთ პატრის მივაგებთ ჩვენს მიცვალებულებს. და ჩვეულებრივად როგორ ყველა ქრისტიან ოჯახში ხდება, ყველა სულოცავ აღდგომის პირველ დღესასწაულს დავასწერეთ და უფალი ქვეყნებს. ულოცავ ყველა ქართველს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, უსურებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ახალი საქართველოს შენებას მოსწრებოდნენ და ყველაფერი კარგი ყოფილიყოს. მართლაც ერის აღდგომა მომხდარიყოს. სად ხვდებით ხოლმე აღდგომა? აღდგომას ძირითადად ოჯახში ხვდები, ოჯახის წევრებთან ერთად. ქართველი მართლმადიდებლებისთვის სააღდგომო სუფრაც ტრადიციულია და მის მოსამზადებლად დიდი თუ პატარა მთელი კვირის მანძილზე ემზადება. კვერცხის საღებავისა და პასკის მრავალფეროვან არჩევანს წელს თითქმის ყველა სავაჭრო დახლზე შენიშნავდით. შესანიშნავად ვხვდები, მოვდივარ თბილისთან გერაცვალე აეხლა. ყველაფერი კარგი განწყობით, ძირითადად აქ ხვდებით. დასავლეთში ხვდებით, აქ მივდივართ ჩვენ სასაფლავებზე. დღესასწაულის დღესასწაული ასე მოიხსენიებენ მაცხოვრის აღდგომას მართლმადიდებლები. ეს დღე ყველას აერთიანებს და ერთნაირად ახარებს. ქრისტიანს.